Ну, არის ძალიან ბევრი მოსაზრება, რომ ახალი, თქვათ, ტექნოლოგიით შექმნილი ვაქცინები არ არის იმდენად ეფექტური, იმიტომ რომ მათზე იმუნური პასუხისმგებლობა იქნება, ვინაიდან ეს არის ან რიბონუკლეინჟავა, RNA-ი ან DNA-ი, ანუ გენეტიკური მასალა და მის მიმართ, როგორც წესი, ორგანიზმს არ აქვს ძლიერი იმუნური პასუხი. უნდა აღინიშნოს, რომ ზუსტად ერთნაირი მოქმედების მექანიზმია საბოლოო ჯამში ამ ვაქცინებს. ეს არის ვირუსის ნაწილაკზე, ვირუსის აი სპეციფიურ ანუ მოლეკულებზე ჩვენი ორგანიზმის მიერ გამომუშავებული იმუნიტეტი, იმუნური პასუხი. სხვადასხვა გზით მიიღწევა უბრალოდ ეს. ახალ ტექნოლოგიებში მაგავიღებთ Pfizer-ს, Moderna-ს, ეს არის RNA-მ ეგრეთ წოდებული ვაქცინები. ორგანიზმში ჩვენ შევყავს გენეტიკური ინფორმაცია ფაქტიურად RNA-ის სახით, რიბონუკლეინჟავის სახით, რომელიც შედის ჩვენს უჯრედებში და შემდეგ ჩვენივე უჯრედებს გამოამუშავებინებს ვირუსისთვის დამახასიათებელ ცილას. ეს არის ამ შემთხვევაში აი წვეტები რო აქვს ამ ვირუსს, მაგიტომ ეძახიან ამას კორონავირუსს, თი გვირგვინი აქვს ასეთი წვეტების. აი წვეტის გამომუშავებას ასე ვთქვათ, ასტიმულირებს ჩვენივე უჯრედების მიერ და შემდეგ უკვე აი ამ ცილაზე ხდება, ამ ცილებზე ხდება ჩვენი იმუნური პასუხის გაბრუნება. უკვე როდესაც ნამდვილი ვირუსი მოხვდება ორგანიზმში, უკვე ჩვენი ორგანიზმი მზად არის რომ დაიცვას თავი ამ მომხდური ასე ვთქვათ ვირუსისაგან. DNA ვირუსები მაგალითად AstraZeneca-ს ვაქცინა, რასაც მიეკუთვნება ჯონსონიც, იგივე ჯგუფს მიეკუთვნება. ამ შემთხვევაში RNA-ის მაგივრად DNA-ი შეყავთ გადამტანი ვირუსის, ადენოვირუსის საშუალებით. მექანიზმი იგივეა, ჩვენივე უჯრედები გამოიმუშავებს კვლავ ამ წვეტის ცილებს და მათ მიმართება იმუნური პასუხი. ორი უბრალოდ სხვადასხვა მიდგომაა. ეს ორივე არის ახალი ტექნოლოგიით დამზადებული ვაქცინა. ტექნოლოგიები უკვე ათწლეულებია გამოიყენებაში და კლინიკურ კვლევებში. ეს არ არის უცებ წელს, თქვა, შექმნილი ან შარშან შექმნილი ტექნოლოგია. ახალი რაც არის, ეს ამ ტექნოლოგიების გამოყენება მასიურ, ასე ვთქვა, შკალაზე, მასობრივად მთელი მსოფლიოს მოსახლეობისთვის, რაც აქამდე არასოდეს ჩატარებულა. აი ეს იგულისხმება ის, რომ ეს ახალი ტიპის, ასე ვთქვათ, ვაქცინებია მასობრივი გამოყენებისთვის. მეორე ჯგუფი, აი რასაც მიეკუთვნება ჩინური ვაქცინა, რომელიც დასაწყობებულია დღეს საქართველოში და ელის ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მხრივ მწვანე შუ დავიწყოთ მისი გამოყენება. ეს არის დამზადებული ტრადიციული ტექნოლოგიით, როდესაც უბრალოდ ვირუსი ადგურდება, მისი, ასე ვთქვა, ინაქტივირება ხდება და მისი შეყვანა ორგანიზმში და ველოდებით კიდე ერთ ჯგუფს ვაქცინებისა, მაგალითად Novavax-ი არის ასეთი ამერიკული, ასე ვთქვა, ვაქცინა ესეც, რომელიც არის გაწმენდილი ცილა, ეს გვირგვინის ცილა, წვეტის ცილა, გაწმენდილია უბრალოდ და ეს შეყვავს ორგანიზმში. აი ეს Novavax-ის ვაქცინა გავს ძალიან B ჰეპატიტის ვაქცინას, რომელიც დღესდღეობით ძალიან ეფექტურად გამოიყენება და მიჩნეულია ერთ-ერთ ყველაზე საუკეთესო ვაქცინას დღეისათვის. და მეორე, რაც ვახსენეთ, ჩინური ვაქცინა, ის გავს ძალიან გრიპის ვაქცინას, რომელსაც ასევე დღესდღეობით ვიყენებთ.